დისციპლინური პასუხისმგებლობის შესახებ შემუშავებულია ნოტარიატის შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზე და განსაზღვრავს ნოტარიუსისა და ნოტარიუსის შემცვლელი პირის დისციპლინური პასუხისმგებლობის საფუძვლებს, დისციპლინური სახთების სახეებს, აგრეთვე ადგენს დისციპლინური წარმოების წესს. ნოტარიუსის შემცვლელ პირს შეეფარდება დებულებით გათვალისწინებული დისციპლინური სახელი, თუ იგი სამსახურებრივი მოვალეობის განხორციელების არგავს საქართველოს კანონმდებლობით, აგრეთვე საქართველოს ნოტარიუსთა პალატის აქტებით, მასზე დაკისრებულ ვალდებულებებს, შელახავს ნოტარიუსის პროფესიის პატივსა და ღირსებას, არყევს ნოტარიატისადმი ნდობას. დისციპლინური დებულება ნოტარიუსთა დისციპლინური პასუხისმგებლობის შესახებ ითვალისწინებს შემდეგი სახის დისციპლინურ გადაცდომებს: სუბუქი გადაცდომა, საშუალო გადაცდომა, მძიმე გადაცდომა და განსაკუთრებით მძიმე გადაცდომა. ნოტარიუსის შემცვლელი პირი ჩადის სუბუქ დისციპლინურ გადაცდომას, თუ დაუდევრად ასრულებს სამსახურებრივ მოვალეობებს, დაუდევრად ჩაითვლება სანოტარო საქმიანობისას დაშვებული სუბუქი ხასიათის შეცდომა, რასაც არ მოყოლია მძიმე შედეგი. სანოტარო ბიუროში თვალსაჩინო ადგილას არ აქვს გამოკრული სანოტარო მოქმედების შესრულებისათვის საზღაურის ტარიფები, არაეთიკურად ექცევა თავის კოლეგას, არ გავს სანოტარო მოქმედების შესრულების სანოტარო აქტის შედგენის კანონმდებლობით დადგენილ წესს, ხელს არ აწერს ნოტარიუსის საქმიანობის შემოწმების აქტს, სისტემატურად არ გავს ნოტარიუსის სამუშაო გრაფიკს, კანონმდებლობით დადგენილი წესით არ უზრუნველყოფს სანოტარო აქტების კლასიფიკაციასა და შენახვას. ნოტარიუსის შემცვლელი პირის ჩადის საშუალო დისციპლინურ გადაცდომას, თუ უსაფუძვლოდ აცხადებს უარს სანოტარო მოქმედების შესრულებაზე ან პროფესიული მომსახურების გაწევაზე, არაჯეროვნად ზედამხედველობს თავის სანოტარო ბიუროს თანამშრომლებს, ან ყავს სანოტარო ბიუროს თანამშრომელი მასთან წერილობითი ხელშეკრულების გაფორმების საფუძველზე, არაჯეროვნად ასრულებს უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ საქართველოს კანონისა და საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ნორმატიული აქტების მოთხოვნებს. არასაპატიო მიზეზით არ ესწრება ნოტარიუსთა პალატის წევრთა საერთო კრებას, აგრეთვე ნოტარიუსთა პალატის მიერ მოწყობილ კვალიფიკაციის ასამაღლებელ კურსებს. არ ასრულებს ან არაჯეროვნად ასრულებს ზედამხედველი ორგანოს, სასამართლოს ან ნოტარიუსთა პალატის გადაწყვეტილებებს აქტებს, დადგენილ ვადაში არ აწვდის მათ აუცილებელ ინფორმაციას. რაც შეეხება მძიმე დისციპლინურ გადაცდომას, ნოტარიუსი ჩადის მას, თუ არ გავს სანოტარო მოქმედების შესრულების, სანოტარო აქტების შედგენის კანონმდებლობით დადგენილ წესებს, რასაც სისტემატური ხასიათი აქვს, ან რასაც მძიმე შედეგი მოყვა. ასრულებს სანოტარო მოქმედებას ისეთი დოკუმენტის საფუძველზე, რომლის ფორმაც არ შეესაბამება სანოტარო მოქმედებათა შესრულების წესის შესახებ ინსტრუქციით დადგენილ მოთხოვნებს. ადგენს გაურკვეველი შინაარსის სანოტარო აქტს, სანოტარო მომსახურებისათვის განზრახახტებინებს სანოტარო ტარიფით დადგენილზე ნაკლებ ან მეტსაზღაურს, ახდენს თავისი პროფესიული თვისებების რეკლამირებას, პროფესიული თვისებებისა და საქმიანობის რეკლამირებას და ასე შემდეგ. რაც შეეხება განსაკუთრებით მძიმე გადაცდომას, ნოტარიუსის შემცვლელი პირის ჩადის განსაკუთრებით მძიმე დისციპლინურ გადაცდომას, თუ არ გავს პროფესიული საიდუმლოების შენახვის ვალდებულებას, რასაც მძიმე შედეგი მოყვა, ამოწმებს ან ადასტურებს ფაქტს, რომელსაც ადგილი არ ჰქონია, ასრულებს სანოტარო მოქმედებას კანონმდებლობით დადგენილი სავალდებულო დოკუმენტის გამოთხოვის გარეშე, რასაც სისტემატური ხასიათი აქვს, ან რასაც მძიმე შედეგი მოყვა, ან დაასრულებს სანოტარო მოქმედებას, რომელიც ეწინააღმდეგება კანონს, მორალს ან საჯარო წესრიგს, სანოტარო მოქმედებას არ არეგისტრირებს ელექტრონულ რეესტრში, ეწევა სანოტარო მოქმედებას საქმიანობას მაშინ, როდესაც ეს აკრძალული აქვს კანონიერი საფუძვლის გარეშე, უარს აცხადებს ზედამხედველი ორგანოსთვის ან სასამართლოსათვის სანოტარო მოქმედებათა რეესტრების, სანოტარო აქტების ან მათი ასლების წარდგენაზე, მალავს ან ანადგურებს სანოტარო მოქმედებათა რეესტრებსა და სანოტარო აქტებს კანონმდებლობით დადგენილი წესით, არ აწარმოებს ერთ ან რამდენიმე სანოტარო მოქმედებათა რეესტრს. რაც შეეხება დისციპლინური სახთელის სახეებს, ანუ იმ დისციპლინურ სახთელებს, რომელიც შეიძლება შეეფარდოს ნოტარიუსის დისციპლინური გადაცდომისას, მათი სახეებია გაფრთხილება, საყვედური უფლებამოსილების შეჩერება და თანამდებობიდან გათავისუფლება.
ნოტარიუსი მსუბუქი ან საშუალო გადაცდომისათვის გარემოებების გათვალისწინებით შეიძლება შეეფარდოს გაფრთხილება ან საყვედური. გაფრთხილება უნდა გამოეცხადოს უშუალოდ ნოტარიუსს, ხოლო საყვედური წაკითხული უნდა იქნეს ნოტარიუსის თანდასწრებით. გაფრთხილებისა და საყვედურის შეფარდებისას ნოტარიუსს ჯერ უნდა განემარტოს მისი გადაცდომის არსი და გაფრთხილდეს, რომ არ გაიმეოროს გადაცდომა. უფლებამოსილების შეჩერება. ნოტარიუსი მძიმე გადაცდომისათვის შეიძლება შეუჩერდეს უფლებამოსილება. უფლებამოსილების შეჩერება ნიშნავს განსაზღვრული ვადით სანოტარო მოქმედებათა შესრულების აკრძალვას. უფლებამოსილების შეჩერების ვადა არის არანაკლებ 1 თვე და არა უმეტეს 2 წელი. უფლებამოსილების შეჩერების ვადა დგინდება გადაცდომის სიმძიმის, ნოტარიუსის პიროვნებისა და საქმისათვის მნიშვნელოვანი სხვა გარემოებების შეფასების საფუძველზე. და ბოლოს ყველაზე მძიმე სახის სახელი ეს არის თანამდებობიდან გათავისუფლება. ნოტარიუსი განსაკუთრებით მძიმე გადაცდომისათვის შეიძლება გათავისუფლდეს თანამდებობიდან. ნოტარიუსის უფლებამოსილება უწყდება თანამდებობიდან გათავისუფლების მომენტიდან. გაფრთხილებისა და საყვედურის შეფარდების უფლება აქვს საქართველოს ნოტარიუსთა პალატას, ხოლო უფლებამოსილების შეჩერებისა და თანამდებობიდან გათავისუფლების უფლება აქვს საქართველოს იუსტიციის მინისტრს. დისციპლინური სახელი შეიძლება გაქარწყლდეს. გაფრთხილების და რა შემთხვევაში ხდება, ახლა ვნახოთ ეს დისციპლინური სახელის გაქარწყლება. გაფრთხილების ძალაში შესვლიდან 1 თვის განმავლობაში თუ ნოტარიუსს არ შეეფარდა სხვა დისციპლინური სახელი, მაშინ დისციპლინური სახელი გაქარწყლდება. საყვედურის ძალაში შესვლიდან 1 წლის განმავლობაში ნოტარიუსს თუ არ შეეფარდა სხვა დისციპლინური სახელი, უფლებამოსილების აღდგენიდან 2 წლის განმავლობაში ნოტარიუსს თუ არ შეეფარდა სხვა დისციპლინური სახელი და აღდგენიდან 2 წლის განმავლობაში თუ ნოტარიუსს არ შეეფარდა დისციპლინური სახელი. ვადები შეიძლება შემცირდეს სახლის შემფარდებელი პირის ორგანოს გადაწყვეტილებით. დისციპლინური წარმოების დაწყების საფუძვლებია ნოტარიუსის სამსახურებრივ საქმიანობაზე ზედამხედველობის პროცესში გამოვლენილი ნაკლოვანებები, ოფიციალურად მიღებული სხვა დოკუმენტი ან ცნობა, რომელიც ქმნის ნოტარიუსის მიერ დისციპლინური გადაცდომის ჩადენის ვარაუდის საფუძველს და პირის განცხადება ან საჩივარი. თუ არსებობს აღნიშნული საფუძვლები, მაშინ იწყება დისციპლინური წარმოება, ხდება ინფორმაციის მოძიება და ხდება დისციპლინური წარმოების დაწყება. ახლა რაც შეეხება დისციპლინურ წარმოებას. დისციპლინური წარმოება შეიძლება ორი მიმართულებით დაიწყოს. ერთი ეს არის, როდესაც დისციპლინურ წარმოებას ახორციელებს ნოტარიუსთა პალატის დისციპლინური კომისია და მეორე, როდესაც დისციპლინურ წარმოებას ახორციელებს იუსტიციის, როდესაც დისციპლინური წარმოება ხორციელდება იუსტიციის მინისტრის მიერ. ნოტარიუსთა პალატის დისციპლინური კომისია შედგება 5 წევრისაგან და როგორც უკვე აღვნიშნეთ, ნოტარიუსთა პალატაში მაშინ ხდება წარმოება, როდესაც ისეთ მსუბუქ გადაცდომას აქვს ადგილი, ისეთ მსუბუქ და საშუალო გადაცდომას აქვს ადგილი, რომლებიც ზემოთ ჩამოთვალეთ. ანუ მსუბუქი და საშუალო გადაცდომის დროს წარმოება მიმდინარეობს ნოტარიუსთა პალატაში, ხოლო მძიმე და განსაკუთრებით მძიმე სახთელების ჩადენის დროს, გადაცდომის დროს მიმდინარეობს იუსტიციის სამინისტროში. თუ ნოტარიუსთა პალატის კომისია მიიჩნევს, რომ დისციპლინური სახელი და საქმე მათ კომპეტენციაში არ შედის, მაშინ ისინი საქმეს შესწავლილი მასალით გადაცემენ იუსტიციის სამინისტროს. იუსტიციის მინისტრის მიერ იუსტიციის სამინისტროში იუსტიციის მინისტრი ირჩევს კომისიას, რომელიც შედგება 3 წევრისაგან, აქედან ერთი წევრი არის თავმჯდომარე, ერთი წევრი აუცილებლად უნდა იყოს ერთ-ერთი წევრი აუცილებლად უნდა იყოს ნოტარიუსი. იუსტიციის სამინისტროში დისციპლინური წარმოება მიმდინარეობს ზეპირი მოსმენის საფუძველზე, თუმცა თუ არსებობს უტყუარი მტკიცებულება იმისა, რომ ნოტარიუსმა ჩაიდინა დისციპლინური გადაცდომა ან საქმის სწრაფად განხილვის და გაჭიანურების თავიდან აცილების მიზნით, შეიძლება დისციპლინური სხდომა ჩატარდეს ზეპირი მოსმენის გარეშე და მიღებული გადაწყვეტილების შესახებ ეცნობას შემდგომ უკვე ნოტარიუსს. დისციპლინური
სხდომის დროს დგება ოქმი, რომელსაც ხელს აწერენ კომისიის წევრები და ის ნოტარიუსი, რომლის მიმართაც შეფარდებული იყო დისციპლინური სახელი და სხდომის ოქმი ხელმოსაწერად გადაეცემა იუსტიციის